საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებიდან არაუგვიანეს ერთითვისა პარლამენტი მიიღებს კანონს, რომ 2024 წლისა და მომდევნო არჩევნების სრულად პროპორციული სისტემით და 2%-იანი ბარიერით ჩატარდეს. ამის შესახებ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე აცხადებს. მისივე თქმით, რაც უფრო მაღალია პოლარიზაციის ხარისხი, მით უფრო მაღალი ბარიერის შენარჩუნება მიზანშეწონილი, ხოლო პოლარიზაციის შემცირება ბარიერის დაწევასთან დაკავშირებულ რისკსაც სერიოზულად ამცირებს. Შესაბამისად, კანდიდატის სტატუსის მიღებას პოლარიზაციის შემცირებასა და დაბალი ბარიერის დაწესების მიზანშეწონილობას შორის პირდაპირი ლოგიკური კავშირი არსებობს, თქვა დღეს ქართული ოცნების თავმჯდომარემ. Декемберში ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებიდან არაუგვიანეს ერთი თვისა საქართველოს პარლამენტის სამივე მოსმენით მიიღებს კონსტიტუციურ კანონს, რომლის თანახმად 2024 წლის და მისი მომდევნო საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული სისტემით და 2%-იანი საარჩევნო ბარიერით ჩატარდება. შესაბამისად, შედარებით დაბალი ბარიერის დადგენა, რაც ნაციონალური მოძრაობისთვის გარკვეული ფორის მიცემას ნიშნავს, ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება გვიღრდეს, თუ ამ ნაბიჯით სანაცვლოდ ქვეყნისთვის რაიმე ძალზე მნიშვნელოვან სარგებელს მივიღებთ. Ასეთი სარგებელი კი მოცემულ შემთხვევაში მხოლოდ ერთი რამ: ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება შეიძლება იყოს, რაც საქართველოში პოლარიზაციასაც არსებითად შეამცირებს. ირაკლი კობახიძემ ულტიმატუმი წაუყენა ევროკავშირს. Თუ კი ევროკავშირი საქართველოს მისცემს კანდიდატის სტატუსს, ამ შემთხვევაში ისინი გამოიჩენენ კეთილ ნებას და 2%-ამდე დაწევენ ბარიერს. რაც არის აბსურდი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ იმ მდგომარეობაში, რომ ახლა ევროკავშირს კიდევ დამატებითი ულტიმატუმები წაუყენო და აი ამ რიტორიკით, ამ განცხადებით კიდევ უფრო აშორებენ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით საქართველოსთან მიმართებაში ევროკავშირის გადაწყვეტილებას. ვიდრე ახალ ურთიერთობაში შევალთ და ახალ ნდობაში ქართულოცნებასთან, უნდა ვაიძულოთ, რომ დავაბრუნებიოთ ის, რაც აქვს შესასრულებელი. 19 აპრილის პირობები, შეთანხმების პირობები აქვს ვალად ქართულოცნებას, ეს აქვს შესასრულებელი და ვიდრე ახალ გარიგებაში შევალთ მათთან, ჩვენ თვით რომ აუცილებელია როგორც ტესტის წინა პირობების შესრულება. ცალსახად დეპოლარიზაციას შეუწყობს ხელს პოლიტიკური ისა ბარიერის დაწევა, ეს არის ცალსახა, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ დღეს ქართულოცნებას აქვს იმის რესურსი, რომ ამით ევაჭროს ევროკომისიას. ევროკომისია მოგცა კონკრეტული დღის წესრიგი, ეს დღის წესრიგი მან უნდა შეასრულოს და თუ შეასრულებს, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ჩართულობასთან ერთად, მაშინ ჩვენ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს. საკითხი საერთოდ არ დგას დღის წესრიგში 12 პუნქტიან გეგმაში. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიჩენთ მაღალ პოლიტიკურ პასუხისგებლობას, ჩვენ ვუდგებით საკითხს არა პარტიულად, არამედ სახელმწიფოებრივად და ჩვენ ევროპული საბჭოს, ევროპული კომისიის წინაშე დავდეთ პირობა პარტიის თავმჯდომარეს განაცხადა, რომ კანდიდატის სტატუსის მოპოვებისთანავე ეს კანონ პროექტი იქცევა კანონად და შესაბამისად ცვლილებები ამოქმედება. ნება იმისა, რაც 12 პუნქტიან გეგმაში არ არის, დამატებით ამის იქით, რომ შეასრულო და ამისთვის სიტუაციას განმუხტვას მაქსიმალურად შეუწყო ხელი, ეს რამდენად შეიძლება ითარგმნოს ვაჭრობად? აი ეს ჩვენმა საზოგადოებამ განსაჯეს. თუ ამას ესე აფასებენ, ეს არის როგორც ჩანს შოკი იმ კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფებისთვის, ვინც ამ ნაბიჯს ჩვენგან არ მოელოდნენ და სამწუხაროდ ცდილობენ რაღაცა ჩრდილი მიაყენონ.